სამი მაისი პრესის თავისუფლების საერთაშორისო დღეა. წელს საქართველოში 16-მა რაიონულმა მედია საშუალებამ პროტესტი გამოთქვა. ახალი გაზეთი, ქართლის ხმა, სპექტრი, პიესი, გურია ნიუსი, თავისუფალი სიტყვა. ამ გაზეთებმა პირველ გვერდზე ერთადერთი წინადადება დაბეჭდეს. მოგვეცით საჯარო ინფორმაცია. Protestis nishnat ჟურნალისტებმა საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს და მთავრობის წევრებს მიმართეს. Უზრუნველყონ საჯარო დაწესებულების რეალური და არაფასადური გამჭვირვალობა. დაუყოვნებლივ აკვეთონ საჯარო მოხელეების თვითნებობა ჟურნალისტებისათვის ინფორმაციის მიწოდებისას და იმოქმედონ მხოლოდ და მხოლოდ კანონით დადგენილი ნორმებით. წინააღმდეგ შემთხვევაში მივიჩნევთ, რომ ხელისუფლება მიზან მიმართულად ეწევა ქვეყანაში დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტის, მედიის თავისუფლების შეზღუდვას. Медиастан этот журналистებისათვის ინფორმაციის დაბლოკვას საქართველოს მოსახლეობაც არეთან ხმება. რა თქმა უნდა, უნდა იღებდეს ჟურნალისტი საჯარო ინფორმაციას აუცილებლად. რაც მეტი საჯაროობა იქნება და ინფორმაციები იქნება, ყველა მოხალათისთვის კარგია. პირველად ალბათ ჟურნალისტმა უნდა გაარკვიოს ეს და მერე ხალხსაც მიცეს მიმართულება და ყველაფერი. პირველ რიგში უნდა გებულობდეს ჟურნალისტის საჯარო ინფორმაციას. აუცილებელია, უნდა პირველ რიგში ჟურნალისტმა უნდა მიიღოს. მე ასეთი სოლიდარობა არ მახსოვს სიმართლე გითხრათ და ეს ალბათ არის იმ ერთი საერთო პრობლემის ირგვლივ გაერთიანება, რაც ერთნაირად აწუხებთ მედია საშუალებებს რეგიონებში. ფუტში გაზეთ თავისუფალი სიტყვის რედაქტორი ელისო ჯანაშია ხშირად ითხოვს საჯარო ინფორმაციას. მან ერთ-ერთი წყაროსგან შეიტყო, რომ სამხედრო ნაწილის შერემონტების დროს ერთი და იმავე სამუშაოებისთვის თანხები როგორც თავდაცვის სამინისტროს, ისე ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიღო. ელისო ჯანაშიამ ინფორმაციის გადამოწმება გადაწყვიტა და თავდაცვის სამინისტროს მიმართა. მან გორში, ქუთაისში, ფოთსა და სენაკში განლაგებულ სამხედრო ნაწილებში ჩატარებული სამშენებლო და სარემონტო სამუშაოების შესყიდვის ხელშეკრულებები გამოითხოვა. ელისო ჯანაშიამ სამინისტროდან ვერანაირი პასუხი ვერ მიიღო. შემდეგ სამართლებრივი დახმარებისათვის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მიმართა. სასამართლოს ერთი სიტყვაც არ თქმულა, კითხვაც კი არ დაუსვამს მოსამართლეს, რატო გვეთქვა უარი. თახის უქონლობის გამო ჟურნალისტმა მეორე ინსტანციის სასამართლოს ვეღარ მიმართა. ჩვენთვის ეგ არის აი ფუფუნება, ასილარი ბაჟის გადახდა. გადახდის ფუფუნება არ გვაქვს და ამიტომ უბრალოდ წვეთთ ამ ეტაპზე. ვახტანგ კიკაბიძის საიუბილეო კონცერტი 2009 წლის სექტემბერში მთლიანად ზუგდიდის გამგეობამ დააფინანსა. ზუგდიდში ჟურნალისტებმა შეიტყვეს, რომ ამ კონცერტზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან სოლიდური თანხები გამოიღო. თავისუფალი სიტყვის ჟურნალისტმა გადაწყვიტა ამის შესახებ საზოგადოებისათვის ეცნობებინა და გამგეობიდან კონცერტისათვის გამოყოფილი თანხის დეტალური ხარჯსაღრიცხვა მოითხოვა. ჟურნალისტმა გამგეობიდან პასუხი მიიღო. 25 სექტემბერს ზუგდიდის ცენტრალურ მოედანზე გამართულ კონცერტზე იუბილერთან ერთად ფართო მაყურებლის წინაშე წარდგნენ ქართული ესტრადის ვარსკვლავები სოფო ხალვაში და ნინო ჩხეიძე. უკვე ათეული წლებია ზუგდიდელ მაყურებელს არ ახსოვს ამ დონის პროფესიონალი მომღერლის სტუმრობა. ამდენად კონცერტზე უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი და იხილა ჭეშმარიტი ხელოვნების ზეიმი. წელს ბოლოს ეწერა, რომ ხარშთაღრიცხვა შეგიძლიათ გაეცნოთ გამგეობის კულტურის ძეგლთადაცვისა და სპორტის განყოფილებაში და ჩვენ ჩვეულებრივ მივედით ამ განყოფილებაში, როდესაც ვესაუბრეთ განყოფილების უფროს, მან გვითხრა, რომ ჩვენთვის ამ ინფორმაციის მიწოდება იყო არ შეიძლებოდა, დავალებული ქონდა მას ეს ყველაფერი, უბრალოდ გვაჩვენებდა ამ წერილს და შორიდან შეგვახედა სწორედ იმ ხარჯსაღრიცხვისთვის, რომელიც ჩვენთვის უნდა მოეცათ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის თანახმად. არგუმენტაცია, რომელიც ქონდა ქალაქ ზუგდიდის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს, ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი, ესე იგი სამსჯელოდაც კი. იმიტომ, როდესაც ჟურნალისტი ეკითხება, უსვავს ძალიან მშრალ კითხვას, თუ რა დაჯდა ბუბა კიკაბიძის კონცერტი ქალაქ ზუგდიდში, რომელიღაც გარკვეულ დროის მონაკვეთში. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის პასუხი არის შემდეგი, რომ იმდენად მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიება იყო ეს ზუგდიდისთვის და იმდენად დიდი წვლილი შეიტანა, ასე ვთქვათ, ზუგდიდის ცხოვრებაში, რომ წარმოუდგენელია ამ კითხვებზე პასუხის გაცემა.
Пасухи агар гаусачивребият, тумца михебули царили, срулат дабечдес газетчи, расад журналистебзе са телефоно мукара мохва. Ам шемдег иго, асет кад имаве сагамос, газети гамо видя туара, мукара бичемс телефонзе, роме, ано, чкуа унда момехмо, да ар унда даме цера, асет кад псгавси царилеби, да иго цензуро ситхобиц, амазе, ну, агзрулия, сискли саматли сакме. Камарджоба. Ану, чем цель спасохи минда. Патала Гулава, массовый шейт гором, зугдидис гамгеубам, ахалицлис дребши дахлубит нахевари миллиони лари дахарджа. Манцерилит мимарта гамгеубазда, хонидзебис деталури хаштагрит хагамоит хова, разет спасохи вермиго. Мас арцачиварзе у пасохес. Из дремде гамгеубаши дадис, да пасохс амаудит хос. Ану, камзаде булья, да гамгеубатанали, ам дэн хана. Ахладит, асати информация хос. Ну, мудмиот гамгеубаш геубнебиан, ром Хелмут Эрилия, асе вткат чуэни саджаро информация, да гамгебелтан ари, тумца гамгеубидан, да гамгеблис кабинетидан ар гамодиза, чуэнамде ар модис эс информация. Шорена Глонц, Гурия Ньюс, журналист информация хонда, ром Ланчхутис муниципалитетма, тахеби арамизнобрива тахарджа. Ман чатуала, ром эс информация сазугадуебисатуис саинтересо иго, да 2010 წლის 27 იანვარს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტს წერილობით მიმართა. Муниципалитетიდან მან 2008-2009 წლებში საბიუჯეტო თანხებით განხორციელებული ყველა შესყიდვა და ხელშეკრულების ასლი გამოითხოვა. Ასევე იმავე წლებში სარეზერვო ფონდის ხარჯთაღრიცხვა და გამგეობის თანამშრომლების სახელფასო ანაზღაურება, მილვინებები, პრემიები და სატელეფონო ხარჯები მოითხოვა. 27 იანვარს მიმართა ამ შესახებ და 4 თებერვალს მომდის ლანჩხუთის გამგეობიდან წერილი პასუხი და მეუბნება, რომ ამ ინფორმაციას, თქვენს მიერ მოთხოვნილ ინფორმაციას ვერ მოგაწვდით 10 დღის ვადაში, იმიტომ რომ ამის ჭირდება 30 დღიანი ვადა. Информация რომელიც журналист заинтересовда, канонит дадгенил вадебши вер миго. Гасачиурების შემდეგ კი სასამართლო ლანჩხუთის გამგეობა დაავალდებულა ჟურნალისტისათვის ინფორმაცია მიეწოდებინა. Მაგალითად, ერთ-ერთ არამიზნობრივ ხარჯად ჟურნალისტმა აღმოაჩინა, რომ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტმა პოლიციას ძვირადღირებული ავტომობილი პრადო ტოიოტოს ცენტრში უყიდა, რაც ადგილობრივ ბიუჯეტს 36000 ამერიკული დოლარი დაუჭდა. Ამ საკითხზე სტატია რამდენიმე თვის შემდეგ დაწერა. Маграм хширия შემთხვევები, როდესაც ჟურნალისტი ინფორმაციის გასაჩივრებას ვერ ახერხებს და შესაბამისად ბევრი საჯარო ინფორმაცია მისთვის საიდუმლოდ რჩება. Ყველა შემთხვევაში ვერ მიმართავს სასამართლო, იმიტომ რომ ეს პროცესი თავისთავად გრძელდება და დაუსრულებელი ხდება ხშირ შემთხვევაში, თუნდაც აი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ 4 ფაქტორად 4 თვე გავიდა, რასაც ვითხოვდით და საბოლოო ჯამში მაინც ვერ მივიღეთ ის ჩვენ რაც გვინდოდა. Საქართველოს ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია პრეზიდენტის ინიციატივით ქუთაისში გადაიტანეს. ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება იმით ახსნა, რომ ეს ხელს შეუწყობდა ქუთაისში ახალი სამუშაო ადგილების გაჩენას. სემეგმა მალე 15 სამუშაო ადგილზე ვაკანსია გამოაცხადა. Ახალი გაზეთი დაინტერესდა რამდენი ქუთაისელი დასაქმდა სემეგში. მოხდა თუ არა თანამშრომლების სამართლიანი შერჩევა და ადგილი ხომ არ ქონდა პროტექციას. დაახლოებით 2000-მდე განცხადება იქნა შეტანილი ამ 15 ვაკანტური ადგილის დასაკავებლად. Ити комитетებული რო ჩატარდებოდა გასაუბრება კონკურსი და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად არ ჩატარებულა არანაირი კონკურსი და პრაქტიკულად ისევ თბილისიდან გადმოსული კადრებით იქნა დაკომპლექტებული ეს ვაკანტური ადგილები. Მას შემდეგ რაც ინფორმაცია სემეკიდან ვერ მიიღო, ახალმა გაზეთმა დახმარებისათვის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მიმართა. Ჩვენ პრაქტიკულად მოამზადეთ სარჩელი სასამართლოს შესატანად, მაგრამ ზუსტად იმის გათვალისწინებთ, რომ ბაჟის თანხა არ გააჩნდა რედაქციას, ჩვენ ამ ისე ვთქვათ პროცესის წამოწყებისაგან თავი შევიკავით. 2009 წლის ოქტომბერში გურჯაანში ოქროს შემოდგომა გაიმართა. ზეიმი მთლიანად ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა. Газет Спектрис редакторма გადაწყვიტა, რომ ზუსტად გაერკვია რაში და რა რაოდენობის თანხა დაიხარჯა ზეიმისთვის. Მაია ყალაბეგაშვილმა 2 ნოემბერს გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებელს გიორგი ჩივიაშვილს მიმართა და ღონისძიების დეტალური ხარჯსაღრიცხვა მოითხოვა. Ჩვენი ინფორმაციით, აქ გახარჯული თანხების 55% მოხმარდა რესტორანს, ანუ შემდეგ, როდესაც უკვე დამთავრდა ზეიმი, წავიდნენ და რესტორან, რამდენიმე რესტორანში გაიშალა სხვადასხვა კატეგორიებისთვის სუფრა. ეს ინფორმაცია გვქონდა, ამაზე სტატია იწერებოდა და გვინდოდა დაზუსტებული ინფორმაცია, რა თანხები იყო გამოყოფილი ოქროს შემოდგომისთვის და აქედან რამდენი გაიხარჯა დაუშვათ კვებისთვის. პასუხი: ჩამოთვლილი ღონისძიებისათვის გაწეულმა სხვადასხვა ხარჯმა
შეადგინა 4245 ლარი. Ანუ პასუხი, რომელიც მათ მოგვაწოდეს, ფაქტურად არ არის ის, რაც იმ კითხვაზე პასუხი, რომელიც ჩვენ დავსვით. Მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის ინფორმაცია, რასაც გაზეთი ითხოვდა, ვერ მიიღეს, პასუხი აღარ გაუსაჩივრებიათ. ჩვენ ვიცით ჩვენი უფლებები. Მაგრამ მე გეტყვით, რომ ჩვენ არ მიგვიმართავს სასამართლოსთვის და ალბათ ეს არის ცუდი, მაგრამ ნებისმიერ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვაზე ჩვენ გვაქვს გარკვეული თანხა გადასახდელი და რა თქმა უნდა თვითონ სასამართლო პროცესიც მოითხოვს ფინანსებს. ძალიან ძნელია ამ დროს იქირაო ადვოკატი, გაისტუმრო ადმინისტრაციული ხარჯები და ასე შემდეგ. გელამ თივლიშვილს 2008 წლიდან დღემდე საჯარო ინფორმაციის მოთხოვნით 400 მიმართვა აქვს გაგზავნილი. ერთ-ერთი ბოლო წერილი მან კახეთის 8 მუნიციპალიტეტში მას შემდეგ გაგზავნა, რაც აღმოაჩინა, რომ 2009 წლის ბიუჯეტთან შედარებით 2010 წელს ადმინისტრაციული ხარჯები საგრძნობლად გაიზარდა. ეს ინფორმაცია ვერ მივიღეთ სიღნაღის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან, რომელიც გამოირჩევა ყოველთვის საჯარო ინფორმაციის დაბლოკვით მთელი ამ წლების განმავლობაში. Რამდენიმე მუნიციპალიტეტმა ინფორმაცია მოგვეწოდა არასრულყოფილი, რაც ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ მხოლოდ რამდენიმე ციფრი იყო მოცემული და ჩვენს კითხვებს არ პასუხობდა. კონკრეტულად უკვე როცა მოვითხოვეთ ინფორმაცია კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციიდან, რომ გუბერნატორი რა რაოდენობის ხელფასს იღებდა და ჰქონდა თუ არა ბოლო ერთი წლის განმავლობაში პრემიის სახით მიღებული რაიმე თანხა, ან დანამატი, ან სხვა სახის ფულადი დახმარება გუბერნატორის ადმინისტრაციიდან, პასუხი საერთოდ ვერ მივიღეთ. კახეთის რეგიონში ძველსაწყობებში დღემდეა შემორჩენილი ტონობით ვადაგასული პესტიციდი. მოსახლეობაში კი დაავადებებმა იმატა. კახეთის ცენტრის კორესპონდენტებმა ამ საკითხზე ჟურნალისტური მოკვლევა დაიწყეს და აღმოაჩინეს, რომ გარემოს დაცვის სამინისტრომ ჰოლანდიური კომპანიისგან სერიოზული თანხები მიიღო ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ჟურნალისტმა 4 თვის განმავლობაში 5 წერილით მიმართა გარემოს დაცვის სამინისტროს. 5-ვე წერილით სამინისტროსა და საერთაშორისო ორგანიზაციას შორის გაფორმებული ხელშეკრულების ასლს ითხოვდა. ეს პროექტი ითვალისწინებდა კახეთის რეგიონში ვადაგასტული პესტიციდების ამოღებას სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ძველი საწყობებიდან და სხვადასხვა ადგილებიდან. სამინისტრო თავს არიდებს უბრალოდ ამ დოკუმენტის გასაჯაროებას, იმიტომ რომ პროექტის ფარგლებში გამოყოფილი საკმაოდ სერიოზული მილიონობით თანხები დაიხარჯა არამიზნობრივად. ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ის, რომ არ შესრულდა სამუშაოები ისე, როგორც უნდა შესრულებულიყო, როგორც ჩვენ ჰქონდა ინფორმაცია სხვადასხვა ღონისძიებებზე, რაც გავიგეთ და მოვისმინეთ. ეს 2009 წლის საჩივრები, ანუ რამდენი უამრავ ინფორმაციაზე ვერ დავწერე საჩივარი, იმიტომ რომ მარტო საჩივრები რომ წეროს, სტატია ვიღამ დაწეროს. Су сачურების წერაში ვართ რა, იმიტომ რომ არსად ინფორმაციას არ გვაძლევენ. ადამიანის უფლებათა ცენტრის აჭარის ფილიალის ჟურნალისტი მაკა მალაყმაძე ძოლბათუმში მიმდინარე სარემონტო სამუშაოებით დაინტერესდა. 2009 წლის აპრილის თვეში მან ბათუმის მერიას მიმართა და მერიის მიერ ამ კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულებების ასლები გამოითხოვა. ჩემი აზრით, ინფორმაციის მოწოდება არც ურდად გამომდინარე იქიდან, რომ სამუშაოებს ასრულებდნენ ის კონკრეტული ფირმები, რომელთა დამფუძნებლებიც არიან საჯარო მოხელეები, ზოგიერთი მათგანი უმაღლესი საბჭოს წევრი და მინდა გამომდინარე ჭიანურდებოდა ინფორმაციის მოწოდებაც. ჟურნალისტმა შემდეგ ადმინისტრაციული საჩივრით ბათუმის მერს მიმართა. თუმცაღა დაკმაყოფილებული საჩივრის შემდეგ ყოველდღიური შეხსენების, ყოველდღიური მოთხოვნების შედეგად ცდილობს მივიღე ინფორმაცია მას შემდეგ, რაც უკვე ადმინისტრაციული საჩივარიც მქონდა, სარჩელიც მქონდა სასამართლოსათვის მომზადებული. სამი თვე დამსჭირდა თითქმის მოთხოვნიდან ინფორმაციის მიღებამდე და ყოველივე ეს შეფერხებით მიწოდება ინფორმაციაზე, თქვათ საჩივრები ან სარჩელების წერა ჟურნალისტებს გვიქმნის პრობლემას, რა დროულად მივიღოთ ინფორმაცია, დროულად გამოვიყენოთ, რესურსსაც გვჭირდება. საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაცია უკვე 17 წელია რეგიონული მედიის განვითარებისთვის მუშაობს. ეს ასოციაცია 24 რეგიონალურ გაზეთს აერთიანებს. იმის გასარკვევად, თუ მედიის მიმართ რა სახის ზეწოლას და პროფესიულ საქმიანობაში ხელი შემშლელ ფაქტს ჰქონდა ადგილი და რა სამართლებრივი შედეგები მოყვა თითოეულ ამგვარ ფაქტს, ასოციაციის თავმჯდომარე წერილობით საქართველოს ყველა სასამართლოს მიმართა. ეს ინფორმაცია მას მონაცემთა ბაზის შესაქმნელად სჭირდებოდა. ეს არის განსაკუთრებით საინტერესო პასუხი, როდესაც გვწერენ, რომ ჩვენი მასალების ჩვენთვის, ჩვენს მიერ გამოთხოვილი მასალების მოძიებისთვის საჭიროა საქმეების სისტემატიზაცია და საარქივო დამუშავება, რაც მოითხოვს საკმაოდ დიდ
დროს. Ამასთან მოგახსენებთ, რომ სასამართლო თავის საქმიანობას ახორციელებს მოქმედი კანონმდებლობის საფუძველზე, შესაბამისად სასამართლოს აპარატი დაკავებულია სასამართლოსთვის კანონმდებლობით მინიჭებული უფლებამოსილების შესრულებით. Აღნიშნულის გათვალისწინებით ამ ტიპის საქმეების დამუშავება და მიზნით სასამართლოს ადმინისტრაციული პერსონალის მოცდენა ამ საქმეზე ამ ეტაპზე არ წარმოადგენს სასამართლოს საქმიანობისთვის აუცილებელ საჭიროებას. 21 საუკუნეში საჯარო ინფორმაციის მიღება საქართველოში რომ კლავს სერიოზული პრობლემა, ამაზე დავით ჩაგანავა ამერიკაში სწავლის დროს დაფიქრდა. რადიო თავისუფლების კორესპონდენტმა საქართველოში დაბრუნების შემდეგ ვებგვერდი გააკეთა, სადაც ყველა დაბლოკილ ინფორმაციას თავს ერთად მოუყრის. მალე ინტერნეტ სივრცეში ახალი ვებგვერდი გაჩნდება, სახელწოდებით Give me info. ინფორმაციის მოძიებისას ადამიანს არ უნდა ქონდეს პრობლემა. ეს არის ჩემი თავარი იდეა და ამის უკან რაღაცები არ დგას რა. ეს ძალიან მარტივი რაღაცა. ეს არ აქვს მნიშვნელობა ჟურნალისტი ხარ თუ ვიხარ. ანუ ინფორმაციას, რომელსაც ქვია საჯარო, ეს ნიშნავს საჯარო, რაც ნიშნავს შენ შეგეძლოს იმ ინფორმაციის მოძიება. თუ რომ შენ ეს ინფორმაცია გჭირდება გადაწყვეტილებების მიღებაში და უბრალოდ შენ ცხოვრებაში, არავის არ აქვს უფლება შენ ეს ინფორმაცია ამ ინფორმაციის მიღებაში დაბრკოლება შეგექმნას. წელს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ჩაატარა კვლევა საჯარო დაწესებულებების გამჭვირვალობისა და საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის შესაფასებლად. კვლევის ფარგლებში 10 საჯარო დაწესებულება შეირჩა, სადაც 52 წერილი გაიგზავნა. ამ ცდების მიზანი იყო საჯარო დაწესებულებების გამჭვირვალობის შეფასება, იმისი შეფასება, თუ რამდენად ხელმისაწვდომი არის საჯარო ინფორმაცია, როგორც რიგითი მოქალაქე. კვლევის თანახმად, გამოთხოვილი ინფორმაცია სრულად მიღებულია 77.3%. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ინფორმაციის მოწოდების მხრივ ჰქონდა საქართველოს პროკურატურას. პროკურატურას გაიგზავნა 4 კითხვა, აქედან პასუხი მივიღეთ მხოლოდ ერთ მათგანზე და სამ შემთხვევაში არანაირი გამოხმაურება არ ყოფილა. დაბალი მაჩვენებლებით გამოირჩევა ასევე თავდაცვის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო. განსხვავებული ციფრები აქვს მედიის წარმომადგენლებს. გაზეთმა ბათუმელებმა 2010 წელს საჯარო დაწესებულებებს 291 წერილით მიმართეს. პასუხი კი მხოლოდ 12%-ზე მიიღეს. უპასუხოდ დარჩა 60%, ხოლო 28%-ზე არასრული და არაადეკვატური პასუხი მიიღეს. სალომე ცეცხლაძე ერთი წელია გაზეთ რეზონანსში მუშაობს. ის დაახლოებით 6 თვის წინ დაინტერესდა. თვეში რა რაოდენობის თანხას ხარჯავდა თბილისის მერია სატელეფონო საუბრებში. ამის შემდეგ მას საჯარო ინფორმაციის მოთხოვნით ქალაქ თბილისის მერიას მიმართა. მე გამოვითხოვე ინფორმაცია, რამდენი იყო თბილისის მერის საქალაქო ტელეფონის და მობილური ტელეფონის ხარჯები 2009 წლის განმავლობაში თვეების მიხედვით. და მერიიდან მომივიდა პასუხი დაახლოებით 20 დღის შემდეგ, ნუ რაღაც ძალიან ბევრჯერ რომ დავრეკე და ძალიან რომ შევაწუხე, მომივიდა კანონი, სადაც იყო მთავრობის დადგენილება, რამდენი ჰქონდა ლიმიტი ამ ადამიანებს. და მე ვთქვი, რომ კი ლიმიტი აქვს, ხო, ეს არის მაქსიმალური რაოდენობა. შეიძლება უფრო ნაკლებს ხარჯავენ, ან უფრო მეტს, მე მინდა ხარჯები დავრეკე თვითონ ტატალაშვილს საჯარო ინფორმაციის გაცემაზე პასუხისმგებელ პირს. ტატალაშვილმა ამიხსნა, რომ ეს სხვა ხარჯებთან ერთად იყო დათვლილი, ძალიან რთული იყო გამოცარკევება ამისი და ვერ გამცემდა ამაზე პასუხს და ლიმიტის, ნუ მეტი არ შეუძლიათ დახარჯონ. ეს ლიმიტი გამოდიოდა დაახლოებით თვეში 13000 ლარი. 21 დეკემბერს გაგზავნილ წერილზე რეზონანსი ჟურნალისტმა პასუხი 3 თვის შემდეგ, 1 მარტს მიიღო. პასუხი არასრული იყო და მასში მხოლოდ მერის და მისი აპარატის 3 საქალაქო ტელეფონის ხარჯები იყო მითითებული. სტატიები მერიის სატელეფონო ხარჯებთან დაკავშირებით რეზონანსის რამდენიმე ნომერში დაიბეჭდა. თბილისის მერია თვეში სატელეფონო საუბრებზე 13203 ლარს ხარჯავს, ხოლო რამდენ საუბრობს თბილისის მერი, ვიცე-მერი და მისი მოადგილე უცნობია. გიგი უგულავა საიდუმლო, მერის სატელეფონო ხარჯებზე ინფორმაციის გაცემა მერისთვის პრობლემატური თემაა. კიდევ გავასაჩივრე ეს, რადგან მე კანონით მაქვს უფლება, თუ არასრულყოფილად მივიღებ ინფორმაციას ან ჩავთვლი რომ ის არასრულყოფილია, გავასაჩივრე ეს, გავასაჩივრე ისევ მერიაში და მერიდან მივიღე პასუხი, რომ რადგან მერიდან მე ერთხელ უკვე მივიღე პასუხი, ეს არის, მე არ მაქვს გასაჩივრების უფლება ზემდგომი სტატიაში, რასაც კანონით მაქვს უფლება, მაგრამ ისინი წერენ რომ არ მაქვს უფლება, რადგან ეს არის მერის პოზიცია. სალომე ცეცხლაძემ დატვირთული სამუშაო გრაფიკის გამო გასაჩივრების ვადა გაუშვა. ამიტომ მერიას მან წერილით ხელახლა მიმართა, რათა შემდეგ მაინც შეძლოს ამ ინფორმაციის გასაჩივრება. ჟურნალისტმა ასევე არასრული პასუხი მიიღო 21 დეკემბერს შეტანილ მეორე წერილზე. სალომე ცეცხლაძე დაინტერესდა, რა თანხა დაიხარჯა ქალაქის ბიუჯეტიდან საახალწლო ნათურების შესაძენად და მის დასამონტაჟებლად.
ასევე რომელმა კომპანიამ დაამონტაჟა ისინი და ჩატარდა თუ არა ტენდერი. Пасухи ერთი თვის შემდეგ მიიღო. Сахацо харჯებზე მივიღე пасухи. Садац იყო 6 კითხვიდან 4 კითხვაზე პასუხი გაცემული, რაც მთავარი იყო, აი რაღაც ტენდერის მასალები და იქ რაღაც დეტალები იყო, იმაზე პასუხი არ მიმიღია. Და როდესაც გავასაჩირო, ზუსტად იგივე პასუხი მომცენ, რაც იყო მერის სატელეფონო ხარჯი, მობილური ტელეფონის ხარჯებთან დაკავშირებით. Და ნუ არ ვიცი რა, იყო აი დაკოპირებული პასუხები, ორივე რომ მე არ მაქვს უფლება გავასაჩირო ზემდგომ ინსტანციაში, იმიტომ რომ ეს არის მერის პოზიცია. Ქალაქის მერია როგორც წესი არც ერთ ადმინისტრაციულ საჩივარს არ იხილავს. Პასუხი კი ყველა შემთხვევაში იდენტურია. გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული ინფორმაციის გაცემის უზრუნველყოფა ხორციელდება ქალაქ თბილისის მერიის მიერ, შეუძლებელია ადმინისტრაციული საჩივარი წარდგენილ იქნას იმავე დაწესებულებაში. შესაბამისად, ადმინისტრაციული ორგანო მოკლებულია შესაძლებლობას განიხილოს თქვენი საჩივარი და შეგიძლიათ მიმართოთ სასამართლოს. ეს არის უმოქმედებო, ფაქტიურად შეგიძლიათ გაასაჩიროთ სასამართლოში. ანუ იგივე საჯარო დაწესებულებას არ გამოუწყდა წყვეტილება და იგივე საჯარო დაწესებულებაში ასაჩიროთ ამას. ეს კანონის შესაბამისი არა. უნდა გაასაჩიროთ ზემდგომში. ამ შემთხვევაში მერის ზემდგომი არ არსებობს, ამიტომ მიმართოთ სასამართლოს. ეს არის აბსურდული პასუხი რასაკვირველია. იმიტომ რომ საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მიხედვით და საქართველოს ადმინისტრაციული კანონმდებლობის მიხედვით ნებისმიერი გადაწყვეტილება, სანამ სასამართლოში გასაჩივდება იგი, აუცილებლად უნდა გასაჩივდეს ზემდგომ ადმინისტრაციულ ორგანოში ან ზემდგომ თანამდებობის პირთან. ეს არის ის ცვლილება, რომელიც განხორციელდა 2008 წელს და რომელსაც ჩვენ არ მივესალმებოდით. იმიტომ რომ ეს გახლავთ დამატებითი ბარიერი ნებისმიერი ადამიანისთვის, არა მხოლოდ ჟურნალისტებისთვის. ლიბერალი ჟურნალისტი მაია ციკლაური დაინტერესდა, თუ რა თანხა გამოიღო მერიის ერთ-ერთი პროექტის, ერთად დავგეგმოთ 2010 წლის ბიუჯეტი განსახორციელებლად. და ამ პროგრამისათვის გამოყოფილი საბიუჯეტო თანხების დეტალური ხარჯსაღრიცხვა გამოითხოვა. 2009 წლის დეკემბრის თვეში შეტანილი წერილი აღმოჩნდა, რომ მერიაში დაიკარგა და მისი ხელახლა შეტანა სთხოვეს. 11 თებერვალს ჟურნალისტმა ამავე კითხვით მერიას ხელახლა მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღია. Статья, ки რომლისთვისაც ეს ინფორმაცია სჭირდებოდა, უკვე დაწერა. Უკვე გონია, რომ აზრი აღარ აქვს, რა რომ გავასაჩირო, მეც მართლა დავიღალე. რეალურად მე უნდა გავასაჩირო სასამართლოში. ამ სჭირდება 100 ლარი, რომ გავასაჩირო. 100 ლარის გარდა გჭირდება დრო, რომელიც უნდა დააკარგო და დააკლო სხვა იმ ახალ ამბებს, რაც აქტუალურია და ჩვენს პროფესიაში დროც და ფულიც ცოტა ზედმეტი ფუფუნება არის. Ну, შეგაქ განცხადება, არასდროს არ ხდება, რომ ზუსტად 10 დღეში გიპასუხონ. ესეთ რაღაც არის გამორიცხული. მას შემდეგ, რაც 2010 წლის აპრილის თვეში თბილისის სკოლებში მანდატურების პროგრამის განხორციელება დაიწყო, ნეტგაზეთმა ამ თემაზე სტატიის დაწერა გადაწყვიტა და წერილობით კითხვები განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გაუგზავნა. მათ შორის იმის შესახებ, თუ რა სახის იარაღი აქვთ მანდატურებს თავდაცვისათვის, რა რაოდენობის თანხა გამოიღო მანდატურების პროგრამის განსახორციელებლად და სად მიყავს ბავშვი პატრულს მას შემდეგ, რაც მანდატურები მას გამოიძახებენ. ძირითადად მედიაში ვრცელდება და ძალიან ზოგადი ტიპის ინფორმაცია. ჩვენ დავინტერესდით, რა ფუნქციები ჰქონდათ კონკრეტულად მანდატურებს და რომელი სამართლებრივი აქტით რეგულირდებოდა ეს, როგორ იყო მათი ფუნქციები გაწერილი, ვინ და ყველა დეტალი, ეს არის განცხადება, რომელთაც მიუმართეთ განათლების და მეცნიერების სამინისტროს, 15-მდე კითხვა ჩამოწერილია. ნეთგაზეთმა ვერც ერთ კითხვაზე პასუხი ვერ მიიღო. ამიტომ 10-დღიანი ვადის ამოწურვის შემდეგ ელექტრონული გაზეთის რედაქტორმა განათლების სამინისტროს ადმინისტრაციული საჩივრით მიმართა. მაგრამ იმის გამო, რომ გაზეთ სასამართლოში გადასახდელი ბაჟის თანხა არ აქვს, ამ ინფორმაციას ვეღარ გაასაჩივრებს. ვერ მივიღეთ განათლების და მეცნიერების სამინისტროს ვერც ერთი ოფიციალური პასუხი. სამწუხაროდ, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მე მგონი ამაში, იმიტომ რომ ის სტატია ვერ დავწერეთ და შესაბამისად ჩვენმა მკითხველებმა ვერ მიიღეს ამომწურავი ინფორმაცია და მე მგონია, რომ დღემდე არავის არ აქვს ამომწურავი ინფორმაცია, რა ფუნქცია აქვს, არც მშობლებს, რომლებსაც ეს ინფორმაცია არის ძალიან ღირებული, იმიტომ რომ მათ შვილები სწავლობენ სკოლაში და ვთქვათ ამ მანდატურებს. ხო, ანუ ინფორმაცია რეალურად შეიზღუდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 2009 წლის ნოემბრიდან ახორციელებს პროექტს მედიის სამართლებრივი დაცვის კუთხით. დღეისათვის ცენტროს უკვე 700-მდე კონსულტაცია აქვს ჟურნალისტებისათვის გაწეული. უმრავლესობა კი სწორედ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვას ეხება. როგორც ცენტრის კოორდინატორი თამარ გურჩიანი ამბობს, საჯარო დაწესებულებები ძალიან ხშირად არღვევენ ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსს. ყველაზე მეტი საჩივარი კი სასამართლოში მერიის წინააღმდეგაა შეტანილი. თუმცა 7 თვის განმავლობაში არც ერთი საქმე არ განხილულა.
როდესაც ჟურნალისტი ვერ იღებს ინფორმაციას 10 დღის ვადაში, მას აქვს ერთთვიანი ვადა მიმართოს საჯარო დაწესებულებას ადმინისტრაციული საჩივრით. ამას ემატება ერთი თვე, რომელიც საჯარო დაწესებულებას აქვს საჩივრის განსახილველად. Уარის შემთხვევაში კიდევ ერთი თვე სასამართლოში გასასაჩივრებლად. Ანუ მხოლოდ 3 თვისა და 10 დღის შემდეგ შეუძლია ჟურნალისტი და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მიმართოს სასამართლოს. Სასამართლოს კი აქვს მინიმუმ 2 და მაქსიმუმ 5 თვიანი ვადა გადაწყვეტილების მისაღებად. Уარის შემთხვევაში კლავ 2-დან 5 თვემდე ვადა აქვს მეორე ინსტანციის სასამართლოს, ხოლო მესამე ინსტანციის სასამართლოს 6 თვიანი ვადა აქვს საქმის განსახილველად. 3-4 წელიწადი სჭირდება ევრო სასამართლოს გადაწყვეტილებას. დამერწმუნებით ალბათ, რომ ვერც ერთი ჟურნალისტი უბრალოდ ამ პროცედურებს ვერ გაუძლებს და სადღაც რომელიღაც ეტაპზე აუცილებლად მიანებებს თავს და დაკარგოს ყოველგვარ სურვილს, რომ ეს ინფორმაცია მოიპოვოს და მიიღოს. 2008 წელს ადმინისტრაციულ კოდექსში რამდენიმე ცვლილება შევიდა. იმ შემთხვევაში, თუ გამცხადებელი საჯარო ინფორმაციას ვერ მიიღებს, სასამართლოში წასვლამდე მისთვის საჯარო დაწესებულებაში ადმინისტრაციული საჩივრით მიმართვა აუცილებელი გახდა. სასამართლოში გასაჩივრების დროს კი, მაგალითად, პირველ ინსტანციაში ბაჟი 30 ლარიდან 100 ლარამდე გაიზარდა. ასევე ბაჟის თანხის გადახდა სავალდებულო გახდა ფიზიკური პირებისთვისაც. ორგვარად დაამძიმა კანონმდებლობამ ადამიანების მდგომარეობა, მათ შორის ჟურნალისტების და მათ შორის ჩვეულებრივი მოქალაქეების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების. პირველი შექმნა დამატებითი ბარიერი ადმინისტრაციული საჩივრის სახით და საკმაოდ არაეფექტური მექანიზმი და მეორე გაზარდა სახელმწიფო ბაჟი ნებისმიერი ინსტანციის სასამართლოში. ამ ცვლილებების თანახმად სასამართლოსადმი მიმართვა პრაქტიკულად გახდა ფუფუნების საგანი. ეს არ არის ისეთი საქმეები, რომელთა განხილვა სასამართლოს მხრიდან განსაკუთრებულ ძალისხმევას მოითხოვს. ამიტომაც სწორედ ეს საქმეები არ უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ამ საქმეებზე არ უნდა დადგენილიყო ასეთი ბარიერები არავითარ შემთხვევაში. ჯერ კიდევ 2005 წელს, როდესაც გუბერნატორის ფონდები შეიქმნა, სტუდია მონიტორის ჟურნალისტმა ნანა ბიგანიშვილმა შეიტყო, რომ შიდა ქართლში მეწარმეებს ფონდში სოლიდური თანხების გადარიცხვას აიძულებდნენ. იგი დაინტერესდა, ვინ შეწირა თანხები ფონდს, თუმცა გუბერნატორის აპარატმა ეს ინფორმაცია გაასაიდუმლოა. ამის შემდეგ ჟურნალისტმა სასამართლოს მიმართა. და კიდევ მიდაღნიშნა, რომ 23-ჯერ ვიყავი კონკრეტულად აი ამ პროცესზე გორში, იმისთვის, რომ მოგვეპოვებინა საჯარო ინფორმაცია. მაგრამ ის გადაცემა, რომელისთვისაც ეს საჯარო ინფორმაცია გვჭირდებოდა, უკვე იყო დიდი ხნის გასული, 3 წლის გასული იყო ეთერში. ანუ არანაირი აზრი აღარ ჰქონდა ეს პერიოდი მოიცავდა 3-წლიან პერიოდს და მის აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჟურნალისტმა ინფორმაცია, რომელსაც გუბერნატორის აპარატიდან ითხოვდა, კონტროლის პალატამ მიაწოდა. მიღებული დოკუმენტები სასამართლო პროცესზე წარადგინა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მინდა აღნიშნო, რომ მოსამართლემ ვერ შეძლო გამოეტანა ესეთი გადაწყვეტილება, რომ გუბერნატორის აპარატს მოეცა იგივე საჯარო ინფორმაცია. 2010 წლიდან საჯარო რეესტრის შესახებ კანონში ცვლილება შევიდა და ამონაწერი სამეწარმეო რეესტრიდან ფასიანი გახდა. სტუდია მონიტორის კორესპონდენტებს თითქმის ყველა ჟურნალისტური გამოძიების დროს სხვადასხვა კომპანიების დამფუძნებლების ვინაობის გარკვევა უწევთ. მაგალითად, წელს 4 ჟურნალისტური გამოძიებისათვის საჯარო რეესტრიდან 59 ამონაწერი გამოითხოვეს, რაშიც 784 ლარის გადახდა მოუწიათ. ერთი სამეწარმეო რეესტრი ღირს 15 ლარი ამონაწერი სამეწარმეო რეესტრიდან და მინდა აღნიშნო, რომ ყოფილი შემთხვევა, როდესაც ერთ ჟურნალისტურ გამოძიებისას მე პირადად გამომეთხოვია 10 ან 20 შეპესეს დამფუძნებელი, რაც საკმაოდ სოლიდური თანხაა და რასაც რეალურად ვერ ვიხდით და შეიძლება ამის გამო ვერ გავაკეთოთ რაღაც გადაცემა, რომელიც ადრე შეიძლება გავაკეთებინა. თუ კი ჩვეულებრივი A4 ფორმატის, ესე იგი, ფურცლის ასლის გადაღება ჩვეულებრივ ადმინისტრაციულ ორგანოში გიჯრებათ 5 თეთრი, საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში ეს იგივე გვერდი დაგიჯრებათ 16 ლარი. ჩვენ მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს, თუმცა ჯერჯერობით ეს საქმე არ განხილულა. მე ვამბობ, რომ აქვს გადაღების უფლება. აქ არა გადაღება. კანონი მიმითითა. სტუდია მონიტორის ჟურნალისტებისათვის ხშირად საჯარო დაწესებულებაში შესვლა და კომენტარის მიღებაც ჭირს. ნანა ბიგანიშვილს საკრებულო ცხდომაზე დასწრება და მისი გადაღება უნდოდა. ნებართვისათვის მან წერილობით პრესამ სახურს თამუნა ჯინჭარაძეს მიმართა. ჩვენ ჰქონდა ამის შემთხვევებით, როდესაც პრესამ სახურის წარმომადგენელი, ეგრეთ წოდებული პრესცენტრი, იქცევა ისე, რომ ყველანაირად ცდილობს ის საჯარო მოხელე, რომელთანაც ჩვენ გვას კითხვა, დაიცვას, რომ ვერ მიუახლოვდეთ ამ საჯარო მოხელეს და ვერ დავსვათ კითხვა. რეალურად ისინი ასრულებენ რაღაც ბარიერის ფუნქციას ჩვენსა და საჯარო მოხელეს შორის,
რომ რეალურად არ შედგეს ეს ვერ მოხდეს კითხვის დასმა, ალბათ რომელზეც შეიძლება პასუხი არ აქვს, ან არ უნდა თამაზე პასუხის გაცემა. Газетма резонансма гадацқვიტა შეესწავლა რაპირობით მიყიდა ენგურჰესის საქართველოს მთავრობამ რუსულ კომპანია რაოეს და მათ შორის 2008 წელს გაფორმებული ხელშეკრულების ასლი გამოითხოვა. Газетма ინფორმაცია კანონით დადგენილ ვადებში ვერ მიიღო. ის განსაზღვრება, რაც ეხება საჯარო ინფორმაციას, ამ შემთხვევაშიც არის დარღვეული, იმიტომ რომ ეს არგუმენტი, რომლითაც ჩვენ მთავრობა დღემდე უარს გვეუბნება ინფორმაციის მიღებაზე, გახლავთ კომერციული საიდუმლოება, თუმცა მთავრობას არ შეიძლება ჰქონდეს კომერციული საიდუმლოება. Газетма резонансმა ამ საკითხზე ორი სასამართლო პროცესი საქალაქო და სააპელაციო სასამართლოში უკვე წააგო, მაგრამ რეზონანსი მის გასაჩივრებას უზენაეს სასამართლოში წაპირებს. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ვთქვით, რომ კომერციული ღირებულება, რომელიც კერძო კომპანიის კომერციული ღირებულება, მის დაცვის ინტერესი ნამდვილად ვერ გადასწონეს ამ შემთხვევაში საზოგადოების ინტერესს, რომ იცოდეს ინფორმაცია თუ რა ხდება ერთ-ერთ იმ ყველაზე დიდ ელექტროსადგურთან დაკავშირებით, რომელიც არის საქართველოს მოსახლეობისათვის ერთადერთი ძირითადი ელექტროენერგიის წყარო. შესაბამისად, ზუსტად ამ პოზიციიდან გამომდინარე, ვთვლით, რომ სასამართლო გადაწყვეტილება არ არის დასაბუთებული და კანონიერი. ქართლის ხმის რედაქტორმა საბაძი წიკაშვილმა 2010 წლის 30 მაისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე გორის მუნიციპალიტეტის გამგეობას კითხვით მიმართა, თუ ვის გაუწია გამგეობამ ერთჯერადი სოციალური დახმარება. ეს არის სოციალური დახმარების თანხები, რომელიც გაიცემა ერთჯერადად კონკრეტულ ადამიანებზე, ვისაც დაუშვა წამლის ფული არ აქვს ან ოპერაცია ჭირდება. ამაზე ვითხოვთ თანხას, ინფორმაციას, ვის რამდენი თანხა მისცეს და რა კატეგორიის ხალხია ეს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ განსაკუთრებით არჩევნების წინა პერიოდში ეს ხდება იმის შერჩევით, თუ ვინ არის მისი მხარდამჭერი. ან აქვს თუ არა იმედი, რომ ეს ადამიანი არჩევნებზე მათთვის იმუშავებს, ან კიდევ დაეხმარება, რომ მოაგებინეს არჩევნები. და ამ სურათის წარმოსადგენად ჭირდება ეს ინფორმაცია. კითხვაზე პასუხს ჟურნალისტი უკვე 4 თვეა ელოდება. სასამართლოში ამ ინფორმაციის გასაჩივრობას კი იმის გამო ვერ შეძლებს, რომ გაზეთს ფინანსური საშუალება არ აქვს. რეგიონულ გაზეთებს ამ საშუალება პრაქტიკულად არ აქვთ. ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობის თანხა ჩვენთვის და არც ერთ რეგიონულ გაზეთს იმის ფუფუნება არ აქვს, რომ ასეთი რაოდენობის ბაჟი იხადოს. საბაძი წიკაშვილს 4-ჯერ ფიზიკურად გაუსწორდნენ. რამდენჯერმე გადატანილი აქვს ტვინის შერყევა. მასთან ბოლო ფიზიკური ანგარიშწორება ინფორმაციის გამოთხოვის დროს სამხარეო ადმინისტრაციაში მოხდა. შემდეგ უკვე მომიწია რამოდენიმეჯერ მისვლა ადგილზე და სწორედ ერთ-ერთი მისვლის დროს დამაგორეს კიბეებზე და გამომაგდეს გარეთ ფიზიკური ხელის შეხებით ადმინისტრაციის დაცვის პოლიციის თანამშრომლებმა. მას ხშირად ადგილობრივ მუნიციპალიტეტში საჯარო სხდომებზე დასწრების უფლებას არ აძლევენ. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა მან ვიდეო კამერაზე აღბეჭდა. ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მიხედვით საჯარო ინფორმაციის მდგომარეობაზე კონტროლი საქართველოს პრეზიდენტს და საქართველოს პარლამენტს ევალება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 2001 წლიდან ყოველ წლის 10 დეკემბერს საჯარო დაწესებულებების მიერ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და პარლამენტში წარდგენილ ანგარიშებს სწავლობს. სასტუმრო რედისონში საიამ ანგარიშის პრეზენტაცია გამართა, სადაც ადმინისტრაციისა და პარლამენტის თანამშრომლებიც მიიწვიეს, მაგრამ ისინი პრეზენტაციაზე არ მივიდნენ. მიღებული პასუხებიდან გამომდინარე, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია უბრალოდ არ ხორციელებს ასეთი ტიპის მონიტორინგს საქართველოს ანგარიშებზე და ძალიან ფორმალურია, ის მიიღებს და არქივებს შემდეგ ამ დოკუმენტაციას, რაც შეეხება საქართველოს პარლამენტს, ის ძალიან ზედაპირულად ახლებურად დამუშავებას, ისე რომ მხოლოდ ერთგვარია დოკუმენტს იღებს ჯამში, რასაც რა თქმა უნდა სამწუხაროდ არათერთი წვლილი შეტანა არ შეუძლია საქართველოში ინფორმაციის თავისუფლების გარდაქმნაში. ის განცხადებები, რომლითაც ვითხოვთ საჯარო ინფორმაციას არის უამრავი, რომელზეც პასუხს ვერ ვიღებთ,
თუმცა ყველას ვერ ვასაჩირებთ, იმიტომ რომ აქ არის სახელმწიფო ბაჟი გადასახადი და ჩვენ რეალურად არ ყოფნის იმის თანხა, რომ ეს ყველა წერილი, რომელითაც ჩვენ ვითხოვთ საჯარო ინფორმაციას, გავასაჩიროთ. ყველა ინსტანცია უნდა მოვიაროთ, მე ჩვენს კითხვას რო უთხრათ, რა ხდება ზუგდიდში რეალობაში, რეალურად და როგორ გვიჭირს ასე ვთქვათ საჯარო ინფორმაციის მოპოვება. სასამართლოსთვის არ მიგვიმართავს საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის კუთხით, გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ ერთი პირველი ის უკავშირდება ასე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვან ფინანსურ რესურსებს, რის საშუალებაც რეგიონში მედიას არ გააჩნია. მაგალითად, ასლარიანი ბაჟი, ეს არის აუცილებელი შესატანი, როდესაც საჩივარი შეიკავს სასამართლოში. პოლიციიდან ვერანაირი ინფორმაციას ვერ მიიღებ, არა საჯარო ინფორმაციას, უბრალოდ მედია კომენტარსაც ვერანაირად ვერ მიიღებ. ეს არის ერთგვარი საშიჯელი, ასე ვთქვათ, ჩინოვნიკთა მხრიდან. აი, ეს ერთგვარი ერთობლივი ბოიკოტი, ასე ვთქვათ, სოლიდარული ბოიკოტი გამოგვიცხადეს. ფაქტობრივად მე ვერ გამოვყოფ, ყველა საჯარო სამსახური არის ჩვენთვის ჩაკეტილი. ძირითადად არასდროს არ პასუხობენ 10 დღის ვადაში, რაც აქვთ კანონით მინიჭებული. ვიღაცები არ უნდა აჯდნენ ბიუროკრატები გასტუკებში ინფორმაციას. არავის არ აქვს ამის უფლება.